მამას ჰქონდა ეს დაავადება, რასაც კატარაქტა ქვია და მეც. ბავშვი ნაკლებად აცნობიერებს რა მდგომარეობა აქვს მას. ბევრ ჩემს მეგობარს უთქვამს კიდევაც, რომ საკმაოდ გვიან მივხვდიო, რომ თურმე ვერ ვხედავ. მე საკმაოდ ადრე შემიშნეს და დარდიც, თქვენ წარმოიდგინეთ, აი დარდიანი ვიყავი და ფიქრიანი ჯერ კიდევ ადრეული ბავშვობიდან. გრძნობდი, რომ ძალიან დიდი რამ მაკლდა. რა გინდ ჩვენ თქვათ, რომ ეს ფიზიკური მდგომარეობა ადამიანისა არაფერი ისეთი არ არის. ეს არის ძალიან სერიოზული მდგომარეობა ადამიანისა, როდესაც მოკლებული ხარ სამყაროს ფერადების ცქერას სრულფასოვნად. მამა თორნიკე, დამლოცეთ თუ შეიძლება. იცით რა მინდა თქვათ? ჟურნალისტები არიან ჩვენთან და პატარა მონაკვეთი უნდათ ეკლესიაში ჩვენ რო გალოცულ პატარა მონაკვეთი და შეიძლება რომ აჰა მე მაქვს ნარჩენი მხედველობა და ესეც დიდი ბედნიერებაა ჩემთვის და ღვთისწყალობა, იმიტომ რომ შემიძლია ვუყურო ცას, ახლობლების სახეებს თუნდაც ახლოდან, ფერები აღვიქვა, სილამაზე აღვიქვა ახლოდან, ალბათ ისე სრულფასოვნად ვიმეორებ ვერა, მაგრამ მაინც. და მე დავიწყე უკვე სწავლა იმისა, რომ აი არ შევცვლილიყავი, არ გავბოროტებულიყავი იმის გამო, რომ მე ვერ ვხედავ და სხვები ხედავენ. ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება იყო და არის დღემდე წიგნების კითხვა და მხედველობა, რისთვისაც მჭირდებოდა, ეს იყო, რომ მინდოდა, რომ აი ნებისმიერი წიგნი, რაც მინდოდა, გადამეშალა და მეკითხა. და მე მივხვდი, რომ ამას სხვის დაუხმარებლად ვერ გავაკეთებდი. ერთგვარი პროტესტის გრძნობაც მქონდა, მახსოვს, რომ აი სხვები ხედავენ და მხედველობას არც იყენებენ, ან იყენებენ, მე ასე ვიმაჩნდა ყოველ შემთხვევაში, რომ არასწორად და მე ეს ბედნიერება არ მაქვს. და მე მივხვდი, რომ თუ ეს ფიქრი გაგიცელდებოდა და გაღრმავდებოდა, აღარაფერი მაკლდა გაბოროტებამდეც კი, რატომ თქვათ ისინი არიან დაჯილდოებული ამ ბედნიერებით და მე არა. და მე მივხვდი, რომ ყველაფერი არის უფლისწინება და მე უნდა ვისავლო ცხოვრება და არ უნდა დამავრკოლოს ამ მდგომარეობა, თუნდაც და თქვათ მივიღო ისე სამყარო, როგორც ეს არის, მივიღო ჩემი მდგომარეობა მორჩილებით და რაც მთავარია, დავიწყო სხვა უნარების განვითარება ჩემში. ეს მონიტორია, რომელიც მე ჩემს 2%-ს იცით როგორ შველის, მე ლექსიკონების გარეშე არ შემიძლია. და ახლა ნახეთ ეს რას აკეთებს. მე მაქვს სულ ცოტა მხედველობა. ძალიან ცოტა. მოგიგულეთ, ეს რას იზამს, ეს დალოცვილი. შემიძლია აი გავადიდო და მოვირგო აი ასე მაგალითად. და ეს არის ორთოგრაფიული ლექსიკონი, რაც მე ხშირად მჭირდება ხოლმე, როგორც პედაგოგს და ისედაც როგორც ნახეთ, რა მშვენივრად ირჩევა ასოები უკვე საჩემო. შემიძლია აი ასეც გავადიდო და წავიკითხო. დაგეგმილი, ვაი, დაგეგმილი მაგალითად. მერე დაგეზებული ჩამოდივარ. დაგემოვნება. მერე ფრჩხილებში წერია დაიგემოვნებს. გადმოვდივარ, აი ასე ვაცურებ. დაგემოვნებით. ფრჩხილებშია ეს არის დალევს. ა, დაგემოვნებით დალევს, ნუ წყალს, ღვინოს, ესე შემდეგ. ეს ძალიან კარგია და მე მაქვს ლექსიკონები, მამას დანატოვარი, მამაც ფილოლოგი იყო და აი ეს ლატომეული, რომელიც ძალიან მიყვარს. მე უსინათლო ბავშთა სკოლა ინტერნატში ვსწავლობდი, მაშინ ასე რქვა, ახლა პანსიონი ქვია და იქ ვისავლე, საშუალო განათლება იქ მივიღე და ბევრი წიგნი, რაც მე მაქვს საკითხული, იმ სკოლას უკავშირდება. ჩვენ აღმზრდელები გვეკითხავდნენ ხოლმე და კიდევ არსებობდა გარკვეული ფონდი წიგნებისა, გახმოვანებული ლიტერატურა. მაშინ აი დიდ მაგნიტოფონებზე, ბაბინებიან მაგნიტოფონებზე
მე ვკითხულობდი ჩვენ და ვკითხულობდი თითქმის ყოველ ან ნახლობლებს ვაკითხებდი, ანუ სულ იყო რამხანახა რამდენიმე წიგსაც კი ვკითხულობდი ერთდროულად და მიმაჩნია რომ მეც და ჩემი მეგობრებიც თუ კი ვთქვათ საინტერესონი ვარ ცოტათი მაინც, ეს სწორედ იმ დიდი მწერლების დამსახურებაა და იმ წიგნების. ჩვენ ცხოვრება ვისწავლეთ. ისა, ნაპირა. შეიძლება პატარა მომსადაფა. გაციებულია, მამაოს სიცხეა. ოღონდ დავსვავ სიცხეს. დიახ, მეცოდე უნებოდი და მაინც არ დაიჯერა. ერთხელ დაგვიზურ დაიხარე. ვერასოდეს ვიფიქრებდი წლების წინ რომ გალობა მიწევდა, მომიწევდა, იმიტომ რომ მე მაქვს ფილოლოგიური განათლება. და მუსიკაზე სამი კლასის განათლება კი ქონდა და მე დავანებეთ თავი მე და ჩემმა და პედაგოგის სერიოზული შეცდომის გამო. და მე ეცით როგორ ვიდექი ეკლესიაში, მრევლში ვიდექი და მოხდა ისე რომ ჩვენმა მოძღვარმა, რაც განსვენებულმა მამა კონსტანტინემ დამიძახა ამბიონიდან ცირა იგალობე. შემიძლია თუ თავისუფლება არ მაქვს და არადა მივხვდი იმასაც რომ იმდენად შევეჩვიე მასწავლებლის აი მომართვას ბავშვებისაგან მასწავლებელო რომ უნდა მეფიქრა გაკვეთილებზე. თვალი ამ შემთხვევაში გადამწყვეტი სრულებითაც არ იყო და ახლა როდესაც აი წლების განმავლობაში ბავშვები უკვე ვთქვათ დაამთავრებენ ხოლმე კურსს და მე მათ ვეკითხები აქვთ თუ არა და შექმნიათ თუ არა დისკომფორტი იმის გამო რომ მე მათ ნაწერებს ვერ ვკითხულობ, მე მათ თვალებში ვერ უყურებ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მე მათ ვთქვათ სახის გამომეტყველებას ეგრერიგად ვერ ამოვიცნობ, თუმცა მე მაქვს სხვა საცნობი, რასაც ხმაქვია. ჩვენ ყოველთვის ერთმანეთს ასე ხვდები, მართლა, ყოველთვის, ყოველ გაკვეთილზე. როგორ ხარ? შემიძლია. კარგი, ყველა მჩააბარე. შემოგებლე. დასხებით? მოკლედ, არაფერი ისეთი, ალბათ მე ყოველ წელს მაქვს ხოლმე ეს კითხვა ბავშვებთან. ხომ არ ქონია დისკომფორტი ჩემთან ურთიერთობაში იმის გამო, რომ მე ვერ ვხედავ? აი, მაინტერესებს ახლა მართლა თქვენგან ვიზა, ასე ვთქვათ, მე მაქვს თუ არა უფლება კიდევ მომზადოს სხვა ბავშვები? არანაირ დისკომფორტი? მართას ამბობ თუ მახალის? არა, მე უთქვრად შემიძლია ვთქვა, რომ 90% მხედველი მასწავლებლების უკეთესი ხართ მათზე, მას ძალიან ვახართ მათ ახლები. მეც მიყვარ ხართ ძალიან. ჩვენ გვაქვს ის ბედნიერება, რომ კი დამთავრდა ეს 9-10-თვიანი ურთიერთობა, მაგრამ არ მთავრდება სიყვარული და მგონია, რომ მარადისობაში შევხვდებით ერთმანეთს. როგორც გაუბზარავი ოცნებები ყრმობის, მთაზე მიდგას კარავი, სასახლეთან ჯობი, დაბლა მოლი ლივლივა, ნაკადული სწრაფი, ციდან რბილად ევლება ფირუზების ქაფი, ხან მზე სტუმრობს, ხან თვარე, ხან ქარი და წვიმა, ხან შველი და აფთარი გაურბენენ წინა, ყვავილები უკმევენ, ღამია თუ დილა, ფთახატულა გუნდები უგალობენ ტკბილად, ხან ხელდება ანაზდად, ქარში კალთებს იშლის, ხან მოიწყენს ლამაზად, გაეხვევა ნისლში. ღვთისწყალობით ამ კარავს შევაფარე თავი, ამ კვირია აქავარ, ხვალსაც წავალ, რავი, შენც თუ გული გაწვალებს, ჩემი ნახვა გინდა, აჰა ლექსი, ნაწნავი, ჩამოვშალე მთიდან.